მოგესალმებით რასტავი, ბოდიში Wi-Fi არ ჩამერთია. ესე იგი, ჩემი მეზობელი აქ ერთ რომელიც რომელმაც შექმნა YouTube არხი, კარგი ხანია YouTube აკაუნთი აქვს, მაგრამ ვიდეოები არ ქონდა დადებული და ჩემი თხოვნა იქნება, რომ გადახვიდეთ და ავიყვანოთ 5 ძალიან გთხოვთ. ან თან და რავი, კარგი ურთიერთობა მაქვს მასთან, 4 ნახვა აქვს ამ ვიდეოს მარტო 17 საათის წინ დადო, ერთი გამომწერი ყავს და ეგიც მე. ძალიან გთხოვთ, გადახვიდეთ და გამოიწეროთ მისი არხი და რავი, იმედი მაქვს გადახვალთ, გამოიწერთ. არა დამირტყვისო, არავის არ აპიარებდიო, მაგრამ მეზობელი იყო და ახლა წელი რაღაცა ორ თვეში ერთხელ თუ გავაპიარე, ეგ არ აუშავს, მაგრამ რავი, ახლა თან მეზობელი იყო და მე გავაპიარე, ამიტომ ესა ბოლო პიარი. მე როგორც გითხარით, აღარავინ აღარ გამიპიარებია მის მერე და ამიტომ ძალიან გთხოვთ, ამის არხი გამოიწერეთ. აი ჩემი დიდი თხოვნა იქნება, რომ გადახვიდეთ, გამოიწეროთ ამ ადამიანის არხი. და რავი, იმედი მაქვს გადახვალთ და გამოიწერთ და ავიყვანთ 500 გამომწერზე. დიდი მადლობა წინასწარ ყველას, ვინც გადახვალთ და გამოიწერთ.